ხშირად არის ეს მანკიერი მხარი, ადამიანი ეზიარება და არ იცის რა ქნას მერე. ღვთის მადლი ახარებს ეს უკეთეს შემთხვევაში. და ამ სიხარულს აში გამოვხატავთ ხოლმე. ვიწყებთ სიცილ კისკის და ლაპარაკს. არ ვიცით რა გავაკეთოთ ხოლმე ზიარების მერე. ზიარების მერე უნდა ვისწავლოთ, მაგრამ ამას უშუალოდ აქაც ისწავლება ეს, მაგრამ ეს ისწავლება, როცა თქვენ სახში ლოცულობთ. ზიარების მერე უნდა ვისწავლოთ გარინდება საკუთარ თავში. ლოცვითი განწყობით, მაგრამ ამას თუ ხალკი არ სწავლობთ, გონების მიერ ლოცვას აქ არაფერი არ გამოგივად. ადამიანს არ უნდა ქონდეს მოთხოვნილება ზიარების მერე საკუთარი თავიდან გამოვიდეს. ცოტა ხანი მაინც, ეხა გასაგებია რომ აქ ამის საშუალება ეს არ არის. ცოტა ხანი მაინც. ხუთი წუთი მაინც ისწავლოს ადამიანმა საკუთარ თავში განინდება. რომ შეინარჩუნოს მადლი და ხელიდან არ გაუშვას. ჩვენ ვერ ხვდებით იმას, რომ როცა ვეზიარებით, გვაქვს ვალდებულება, ქრისტეს გავდეთ ყველაფრი და ჩვენ ძალიან ხშირად ზიარების რიგშიც კი ვერ ხვდებით რისკენ მივდივართ, სად მივდივართ. ჩვენ ზიარების რიგშიც კი ჩვენ შეგვიძლია ერთმანეთი განვიკითხოთ, ზოგადად ეკლესიაში ვამბობ, ერთმანეთს მუჯლუგუნები ვკრათ, დაუბღვიროთ. შედეგი სახეზია, წლები გადის და არაფერი არ იცვლება. ასე რომ თუ ჩვენ გვინდა რომ ვიმისიონეროთ, გვახსოვდეს რომ ყველაფერი რაც ეკლესიაში ხდება, ისეთი უდიდებული საიდუმლოებაც კი, რომლის გარეშეც ეს არის, ხო, ქრისტიანობა, ევქარისტია, ქრისტიანობა, ევქარისტის გარეშე ქრისტიანობა არ არსებობს. რა თქმა უნდა, ევქარისტიული მსახურება არის ცენტრი სულიერი ცხოვრებისა. მაგრამ რისთვის არის ეს მოცემული? თუ ქრისტეს რეალურად შევხვდეთ. როგორ უნდა შევხვდეთ რეალურად ქრისტეს? სად უნდა შევხვდეთ ღმერთს? საკუთარ თავში უნდა შევხვდეთ. როგორ? ამას გვასწავლის სწორედ გონების მიერი ლოცვა. ამას გვასწავლიან წმინდა მამები და ამის რეალიზების გარეშე არაფერი არ გამოვა.